ცისარტყელა იაკობ გოგებაშვილი მაისი იდგა ცა შავად მოიღრუბლა და კარგახანი იწვიმა ამ დროს ფარდულის ქვეშ იდგნენ სოსო და დიმიტრი და სიამოვნებით ყურს უგდებდნენ წვიმის შხაპაშხობს მცენარეებზე შემდეგ რუბელმა თანდათან აღმოსავლეთისკენ მოკროება დაიწყო პატარა ხანს უკან დასავლეთისაკენ დასრულებით მოიწმინდა და აღმოსავლეთისკენ კი ისევ წვიმდა ზემ გამოანათა თუ არა მაშინვე აღმოსავლეთისაკენ ცას შვენიერი ფერადი კალი გადაეკრა ჩვენმა ყვაწვილებმა დიდი სიამოვნებით დაუწყეს სქერა ამ საამურ ბუნების მოვლენას მართლა ეს ფერადი ცისარტყელა როგორ ჩდება კითხა უეცრა ცოსომ დიმიტრის ცისარტყელა ჩემო სოსო ზის სხივებისგან წარმოსდგება ზის თეთრი სხივი მარტივი არ არის იმას შეადგენს შვიდი ფერი წითელი ნარინჯისფერი ყვითელი მწვანე ლურჯი ტრედისფერი და იისფერი როცა ეს შვიდივე ფერი ერთად არის შეერთებული მაშინ ზის სხივს თეთრი ფერი აქვს მაგრამ თუ წყლის ნამები ბოლომად მოდის მაღლიდან ქვევით და ამ დროს იმათ მზე მიადგა მაშინ მზის სხივი წყლის ნამში გავლის დროს შვიდ ნაწილად გაიყოფა თითოეულ ფერს ცალცალკე დავინახავთ და ცისარტყელას მსგავსი მოვლენა გაჩნდება ეს მოხდება ხოლმე მაგალითად იქ სადაც მდინარე მაღლობიდან ქვევით ღრანტეში გადაგხვს კიდევ მაშინ როცა შადრებიდან წყალი მაღლა ადის და ამას მზის შუქი ადგას მე შენთვის სოსო შინაც ბევრჯერ მიჩვენებია ცისარტყელას მსგავსი მოვლენა ფანჯარაზე წყლით სავსე გრაფინა რამდენჯერმე დამიდგავს მზის პირდაპირ და სიხარულით გვიყურებია როცა მზის სხივი გრაფინში გავლის შემდეგ შვიდ ფრად გადაქცეულა და გრაფინის მეორე გვერდზე ფერადი სარტყელივით გაგრძელებულა ცაშიც სწორედ ეგრე ჩნდება ცისარტყელა ცისარტყელა მაშინ გამოისახება როცა ერთ მხარეზე ხშირი წვიმა მოდის როგორც აი ახლა და მეორე მხრიდან მზე იცქირება მზის სხივები წვიმის ნამებში გავლის დროს შვიდ ფრად იყოფა და ფერადი სარტყელივით ცას გადაეკვრის ხოლმე მას ვეძახით ჩვენ ცისარტყელას ცისარტყელა ხანდახან ორი ერთდროულად ჩდება ცაში